მე ვარ შორინა ბეგაშვილი, ევა ბარბაქაძის დედა. როგორ მოვხდით აქ? ყველაფერი დაიწყო იქიდან, რომ ჩემი გოგო ევა გადმოვარდა მეხუთე სართულიდან. ერთი თვე ვიწიქით თბილისში, იაშვილის კლინიკაში, მერე გამოგვწერეს, მერე ისევ ცუდად გახდა, დავბრუნდით კლინიკაში და მერე მოვაგენით ამ კლინიკას. უკვე სამი კვირა ვიწიქით აქ. გაუკეთეს ევას ორი ოპერაცია, ერთი ხერხემალზე, ერთი ფეხზე. ევა დღეს არის ძალიან კარგად, იმასთან შედარებით, რაც გადაიტანა, იმიტომ რომ ჰქონდა უამრავი მოტეხილობა. დღეს არის ძალიან კარგად, უკვე ცდილობს ფეხის დადგმას, უკვე ცდილობს ვარჯიშს, ყოველდღიურად გადის რეაბილიტაციას, მოძლიერდა და ოპერაციებს რაც შეეხება, ანუ არანაირი შეფერხება არ მოყოლია, არანაირი გართულება არ მოყოლია, ყველაფერმა კარგად ჩაიარა. დღეს უკვე ვართ გარეთ, თუმცა არ მივდივართ სტამბოლიდან, ისევ აქ ვრჩებით და რეაბილიტაციას გავდივართ აქ თქვენს კლინიკაში.